გვაქვს რა უახლოესი ღონისძიებები არის ევროინტეგრაციის პროცესის დაჩქარების და კონკრეტული შედეგების მიღწევის თვალსაზრისით. Გორისა და ზუგდიდისთვის თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭების მოთხოვნით ხელმოწერები გროვდება. საინიციატივო ჯგუფებმა სტატუსის მინიჭების პროექტზე გორში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში იმსჯელეს. ხელმოწერები სტატუსის მინიჭების თხოვნით პარლამენტს და მთავრობას მიმართავენ. ამ დროისთვის საქართველოში ხუთი თვითმმართველი ქალაქია. თვითმმართველობის რეფორმის მიხედვით, რომელზეც მუშაობა მთავრობამ უკვე დაიწყო, თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა უნდა გაიზარდოს. დღეს განვიხილავთ მრავალ საკითხს, მათ შორის იმას, თუ რითი იქნება მომგებიანი ამ ქალაქებისთვის თვითმმართველი ქალაქის სტატუსის აღდგენა. საერთო ჯამში ეს არის გამოხმაურება მთავრობის ინიციატივაზე, რომ საქართველოში მოხდეს და ჩატარდეს უახლოეს პერიოდში თვითმმართველობის რეფორმა. გორისთვის სტატუსი მიცემა იქნება მომგებიანი ყველა ვარიანტში, როგორც ქალაქისთვის, ისე გორის მუნიციპალიტეტის სხვა სოფლებისთვის. ქალაქი თვითონ შეკრებს თავისი რესურსების და თავის მართვას და ასევე სოფლების თავისუფალი იქნებიან გორიდან გავლენისგან. ბათუმში მეექვსე საერთაშორისო ტურისტული გამოფენა ექსპო ბათუმი 2013 იხსნება. წელს ექსპო